მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით. დღეს ჩვენ კვლავ გიბრუნდებით. მორიგი დაგემოვნების ვიდეოთი, ცოტა იყოს დაგვაგვიან და, მაგრამ არა უშავს. საპატიო მიზეზები გქონდა რამოდენიმე, ასე რომ მე და თეო ჩოუ რეჟიმში თქვენთან ვართ და დღეს ჩვენ დავაგემოვნებთ კვლავ, ანუ ეს იქნება თეო ალბათ უფრო აზიური სნეკების მეორე ნაწილი იქნება. მეორე ნაწილი და ვისაც არ გინახიათ პირველი, შეგიძლიათ გადახვიდეთ. ვინც პირველად აღწერაში იქნება ლინკი და ვინც პირველად ხართ ჩვენ არხზე, შეგიძლიათ გადახვიდეთ და ნახოთ პირველი ნაწილი. და ასე რომ დღეს შემოგთავაზებთ როგორც გითხარით მეორე ნაწილს და მოკლედ შევუდგეთ 6 ასე ვთქვათ, სნეპი გვექნება სასუსნაო, ესე იგი ხომ სწორად ქართულად. და ვნახოთ თეო რა შემოგთავაზებო პირველი, თეო დაიწყებს პირველი და ხო მეშვიდე ბონუსი იქნება, ანუ სასმელი. ნახოთ პირველი აი ესე გამოიყურება, ეს არის აწერია roasted chestnuts, ანუ მოხალული წაბლი. წაბლი, შემწვარი წაბლი. ხო, წაბლი ზოგადად მე მიყვარს მეგობრებო, მაგრამ აი ნახოთ ეს ჩინურია თუ იაპონური. მოკლედ აქ არის, ანუ აქ რაც არის წარმოქმნილი მეგობრებო, ყველაფერი ჩინური არ არის, ანუ შეიძლება იაპონურიც. არ ვიცი, რამდენად მოხალულია, რადგან წაბლის სველი, ანუ რაღაც სითხეშია. სველია ეს მოხალულს არ აი მეგობრებო, ესე გამოიყურება. თეთრი არ არის. მაინტერესებს. ტკბილია, მარილიანია. საინტერესოა. ამას საინტერესო არ ვიცი. აბა, მოდით. რბილია. ძალიან რბილია. ნუ წოფლია. ტკბილია. ცოტა შემაშინა როგორც გამოიყურებოდა, მაგრამ ხო რაღაც თავიდან რომ შეხედავთ მეგობრებო, არა მათი საყდრებად გამოიყურება ნამდვილად. ხო, მოკლედ გადავიდეთ ახლა ჩვენ შეფასებებზე და თეო. შეგვიფასე ჩვენი შემწვარი წაბლი. შემწვარი არის ძალიან რბილი, მაგრამ ჩვეულებრივი წაბლის გემო ქონდა 9. 9? კი. რა ვიცი, 9. მე 7. არ მომეწონა დიდად. ნუ თეოს მოეწონა. მე არა, ნუ მე მირჩენია ჩვენი мама პაპური დააგდე და შეწვავ, აი ეგ წაბლი მირჩენია და რა ვქნა. მაგარი რო არ არის მომეწონა. შეწვავ და მოხარშავ. შეწვარა შუაში. წაბს ხო ხარშავთ? მოხარშულს გავს. ხო, ეს მოხარშულს გავს, მაგრამ რა წერია შემწვარი მეგობრებო. ნუ მოკლედ, თეო 9, მე 7. არ მომეწონა ძალიან ისე რა ვთქვათ. ძალიან კაი. ეხლა გადავიდეთ ჩვენს შემდეგზე თეო. მოკლედ ჩვენი მეორე სნეკი არის ესეთი თხილების კრებული. ესე დავარქოთ ხო თეო? დავარქოთ რა ესეა, ნამდვილად თხილების კრებულია და არ ვიცი შეამჩნიეთ თუ არა, მაგრამ აქ აწერია რომ არის იაპონური. ხო თეო? კი. იაპონური პროდუქტი. ასე რომ ნახოთ, იაპონური პროდუქტი. ეს ალბათ უფრო კარგი იქნება ლუდზე მისაყოლო, ნუ მოკლედ ნახოთ. ხო, ეს სურათში არ მეცნობა, თქოს ბარდაც ახატია. ხო, ბარდაც არის რაღაც 4 სახეობის, ასე ვთქვათ. არა, თხილები არ არის. ნაცთხილია. სუნიაკ თევზის, აი ლუდისთვის რო არის ხოლმე მეგობრებო, ხო ის და იქ ამხმარი ანჩოუსი თევზები, აი ზუსტად ეგეთი სუნი აქვს. როგორ უფრო მძაფრი. უფრო მძაფრია. არ ვიცი, ამოიგეთე. ნამდვილად თხილებია ყველა. ყველაერ სამოვიღებ ეს რაღაც. ხო, ნაც, თხილებია მეგობრებო. ნახოთ. აი ესეთი. ყველა დავაგემოთ, ხა სათითაოთ. შენ სხვა მოვიღე? ერთ და იგივე. არა, მე სხვა მოვიღე. არა, ერთ და იგივე. სხვა არის. ეს რანაირ თხილია. ეს უცხობილას გავს მეგობრებო, ეხლა რაც მე გავს შენი რა. არც ეს სუნი გვაქვს. თევზის. გემო? ხრაშნა უცხობილას გავს. ხო, ჩემი არის უცხობილა. მოტკბოა და ბოლოში ოდნავ სიმლა შეწაკრავს. ოდნავ. ნუ ცუდი არა. ეხლა გავსინჯოთ თეომ რაც გასინჯა. სიტკბო და სიმლაში ერთად. წავიდა. ხო, ერთად. იგრძნობა. როგორც უფრო სიტკბო. აქ უფრო სიტკბო. აი აქ თეო თავიდან სიმლაში
და ნელ-ნელა მოდის სიტყვა. რაც უცნაური გემოს მქონე, მაგრამ ეს თხილი არ არის, მეგობრებო, ესენი არის ორწყობილები, რა ჩვენ გვაქვს გაშენჯა ჩვენსაც. მოდი ამ წვანეს ეს ბარდას დაიღოს. არ მგონიათ რომ ბარდა იყოს. ნახოთ აბა შეიძლება თეოც მართალი. კი. ბარდა? აჰა, ბარდა. ძალიან გამომშალი. ამხმარი. არ არის მლაში. მლაში არ არის. მლაში არის. შემდეგი აი ეს უკვე თხილია, მეგობრებო, მიწის თხილი. აი როგორ გითხრათ? გასინჯო აღარ მინდა. თეო თითქოს გამომშრალია ძალიან. აი რაღაცა ძალიან მწვრევადი, მსხვერვადი არის, როგორ გითხრათ, არ ვიცი, მაგრამ აი ძალიან გამომშრალი არის რა. აი თხილი შევჭამე, მაგრამ აი არანაირი შევჭილება არ მჩება, რომ თხილია, მაგრამ არა და თხილია. მგონია რომ ორწყობილაა. ისეთი კონსისტენცია აქვს. მოკლედ, ცუდი ნამდვილად არ არის, მეგობრებო. როგორც გითხარით, ლუძზე მისაყოლებლად, ალბათ კარგი იქნება, ნუ ხა მე ლუძს ავსვა. შესაბამისად არ ვიცი ხა. 1000 ერთხელ. მაგრამ, ნუ კაი იქნება ალბათ ლუძზე მისაყოლებლად. და მოდი ხა მე ვიტყვი. ასე ის. კარგი. ნუ ამ პროდუქტს დაუწერ მე შეფასებას 800. კაცრივად ეს. უფრო კაცრი იქნება. ნუ რა თქმა უნდა. მომეწონა ის რომ ძალიან ლაში არ არის. მაგრამ 5 არ მომეწონა. უკაცრესია დღეს თეო. მოგეთ მეგობრებო, გადავიდეთ ჩვენს მესამე პროდუქტზე. და ჩვენი შემდეგი ესე გამოიყურება. ეს არის ბრინჯის ორცხობილა. კრეკერი. ორცხობილა. ნორში გახვეული. ნორი ყველა მიცით ალბათ, უკვე რაც არის, ანუ სუშიაშიც როლები რაშიც იქნება. იხება. ანუ როლები უბრალოდ სუში არის ხოლმე. როლები იქნება. ნუ მოხუთ. მე ძალიან მიყვარს ნორი, აი მართლა მაგრად მიყვარს. ჩვენ ჩიფსებიც დავაგებინეთ. კი, პირველ ნაწილში იყო ნორის ჩიფსი, რომელიც ძალიან მაგათ მომეწონა. ნუ ნორის სუნი იქნება, თქმა უნდა. აჰა. ნახოთ. ეს საინტერესო გამოიყურება. აი მეგობრებო, კრეკერი ორცხობილა ნორში გახვეულ. ნუ მოკლედ ფაქტიურად კრეკერის როლებს ჭამთ რა. სუში. აი. მოგეწონა? კი. ნორი ძალიან მაგარია. ნორი კი ორცხობილაზე დასიყვე. ნუ ორცხობილა სტანდარტული ორცხობილაა. არაფერი განსაკუთრებული. ზომიერად მლაშე. ხო. ნორის გემოც საკმაოდ ასე ვთქვათ, გამოკვეთილია, არ არის გადაჭარბებული. ხრაშუნა და კარგი. ხრაშუნა კარგი. შეფასება 10. ფერს არ უყავს ნორი, მაგრამ ნუ ჩემთვის 10, მეგობრებო, ნამდვილად კარგია. 10? მე 8. აჰა. მე უკვე მე აუწიე მაქსიმუმ, მოკლედ. 10, 8. გადავიდეთ ჩვენს დღეისათვის. მე მგონი მეოთხეა, ხო თე? კი. მეოთხე პროდუქტზე. მოკლედ, ეხლა უკვე გადავიდეთ ტკბილეულებზე. დასიტყვი. დროა უკვე. დროა. და ჩვენ დავაგემოვნებთ ეხლა ესეთ საინტერესო პროდუქტს. სეზამის ნამცხვარი? შეიძლება. ორცხობილები. ნუ რაღაცა მოკლედ რა, სეზამის. არა წერია. სეზამი ხო იცით? აი, სეზამის ნაცვლები. ეს არის თუ არ ვწდები იაპონური, აი ხა დამწერლობაში ძალიან ვერ ვარკვევი ხა სტილში. ნუ მოკლედ. სინჯო. კონტენა დაფიდება. ვერ გავხსენით ის. სტანდარტული. იმედიათი წარმოვიდი მივაყოლი. იმედეთ. ეს შოუ. გოთიხი. მეტა კარგი იყოს. მეტა. აი მეგობრებო. მეტა მართლა კაი იყოს. სუ სეზამის მაცვლები.
და არის ამოვებული რაღაც სიროფი არის, ხო? აი უყურე. აუ ქვა, სუსტი კბილების კონე არ გასაგებია. საქართველოში სხვა. თეთრია ხო ის? მე მგონი გვაქვს, სუსტად ესეთი. სუსტად ესეთი არა, მაგრამ ნუ გემოსოთ ეგეთი აქვს. გემრიელია ფოტოშოპის დია. ტკბილი, გემრიელი. ძალიან კაი რაღაცა. ძალიან მაგარია, მაგრამ მაგარი გემრიელი რა. მაგრამ ძალიან მაგარია, აი, რასაც ქვია მაგარია. დაგამწვევ ტკბილებს. ხალხის გემოსაც მომსდევსე. ზუსტად ის? აი, ეს თეთრი იყიდება უკვე ჩვენთან, საქართველოში. შემოთი გითხარ მახსენდება, მაგრამ აი, ესეთი იყიდება. ნამდვილად ვიცი რომ იყიდება. მოკლედ, შეფასებებით იყო. 10. 10. მაგარია რა. გადავიდეთ ჩვენ შემდეგ. ჩვენი შემდეგი ტკბილეული მოვიდა ჩემი ჯერი. მოვიდა. ეს ერთ სულ მაგავსინჯო. გემრიელად გამოიყურება შეფუთვა. ანუ პეჩენიის როლები ესე ვთქვათ, ხო? ნახოთ. პეჩენია კრეკერი მოწყობილი, რა ვიცი, ვისაც როგორ უნდა. ხო. დანახوار. არა. კრეკერების unboxing-ი მიდის მეგობრებო, ხო? კი. თეო შესრულებული. კაი შეფუთვა თეო. ყოველთვის. და შეფუთვაში შეფუთვა და კიდე შეფუთვა. აჰა. აი, ნახეთ როგორ არის. ვიცი, მაგრები არიან ეს შეფუთვაში. შეფუთვები იცია თეო. მოდეთ. საკმაოდ დიდი ზომის როლებია მეგობრებო. მე პატარა მეგობრა სიმართლე ვკითხოთ თეო. 10 ცალია, თან შეგნით. 10 ცალი. და მომეწყეს. მე მგონი რომ კაი იქნება თეო. აჰა, ეს თეთრი შოკოლადია, არა თხილია გარშემო. რაც სურათზეა ის. ხო, რაც სურათზეა, თქვათ ახლა ის ვერ არის. ვაფშე სხვა რაღაც, მოკლედ არა ვშო, სავარი გემო იყოს კაცი. აჰა. ო. მეგეთი აქცია მქონია აქვს. შავი შოკოლადია. წარე. ხო. წარე შავი შოკოლადი. შიგნით ბილი ორცხობილა და თხილის გემო იგზნობა აი კარგად გამოკეთილად. ცუდი არა. ორცხობილი არის ძალიან ჰაეროვანი. კი. მაიასაც ქვია. შოკოლადი არის, შავი შოკოლადი, ანუ მწარე და რომელიც ასე ვთქვათ, და თხილიც მკვეთრად. ხო. მაგრამ შოკოლადი არ შეიმჩნევა ეგრე ძალიან რა, რომ მე პირიქით სულ შავი შოკოლადის გემო დამრჩა. თხილი და შავი შოკოლადი. რავი, შეფასებები, თეო? ეს რო ყოფილიყო ზიანი შოკოლადი, ტკბილი დაუწერდი 10, მაგრამ ამის გამო 8. მეც 8. მეც 8, ზუსტად მაგის გამო, იმიტომ შავი შოკოლადი არ აქვს. დანარჩენი ყველაფერი კარგია. ზომიერად თხილი, ორცხობილად, ეტნაკლებად კარგი, მაგრამ აი შოკოლადი მაგატეხა. შოკოლადი მაგატეხა. მოგეთ, გადავიდეთ ჩვენს შემდეგს. და დღეისათვის ბოლო ტკბილეული არის მეგობრებო, მარშმელოუ, აი ესეთი ტროპიკული გემო, მანგოს გემოთი. მანგოს გემოთი. და მარშმელოუ არის თეო, თუ არ ვწდები, ჩიტის რძეს ვეძახით, ხო ჩვენ? არა, ჩიტის რძეც არ არის. ნუ მოკლედ. ყველა მარშმელოუს იძახის იქაც, მაგრამ კი, ეგ არის. კომენტარებში დაწერო. გამომწერებმა. თებსაც მესვენაცვალე. დაწერეთ კომენტარებში, რა ვქია ზუსტად ამას ქართულად. ნუ მოკლედ, ხომ მივხვდით რაც არის? მარშმელოუ, Hello Kitties. არა უშავს. მანგოს გემოთი. აქედან თუ შეიძლება. აქედან კარგი. მაინც ვიდეოში კარგად ჩანს. ხო. შუაში მანგოს ჯემი. ესეც ახატია. ეს არ ვიცოდი. ახატია ესე? აი მეგობრებო. შიგნით არის ჯემი. კაი უნდა იყოს თეო.
და კარგია. შესანიშნავია თეო. მანგოს ჯემი გემრიელია, მარშმელოც. მინდა აღნიშნო, აი ქიმიური ნივთიერებების გემო არ აქვს, როგორც ჩვევიათ ხოლმე მსგავს ტკბილეულებს, აი ქიმიის ისო წაკრავთ ხოლმე რა. ნუ აი. შვენიერია მეგობრებო. ხელშორის გამოწერები ძალიან ითხოვენ ჟელიბონების და გემოვნებას. აკაური ჟელიბონების. მეგეთი რა. ასპიქოში. გემრიელი. დავაგემოვნე. ნახოთ. არ პირდებით, მაგრამ ნახოთ. გამახსენდა ეხლა ამაზე რა. დაწერ შენ დღეს მეორე 10-იანს. კი, 10. ნამდვილად, კაია და ეხლა. პირველი 10 იქნება, მე 10-ზე. ვა, დღეს ორჯერ დაემთხვა ჩვენი შეფასებები. არა, ამასაც 10 დაუწერა. 2. ხო, შენ მაღალქულებში ხარ. მაგას 10 დაუწერე, ხო? კი. მოკლედ 10 და 10. ნამდვილად გემრიელი და ნუ კაი ტკბილეულია. და მოკლედ მეგობრებო, დღეს უკვე მოვჩით ამ ძირითად სნეკებს და ტკბილეულებს. ეხლა კი გადავიდეთ, რაც გითხარით, ბონუსზე. და ეს ბონუსი არის ჩინურია. იეუს თუ ჩინური ან იაპონური მოკლედ, ჩინური ან იაპონური სასმელი ჟელიბონის შავი ჟელატინები. ხო, ჟელატინებია, შავი ახატია ყოველ შემთხვევაში და ვნახოთ. ძალიან მაინტერესებს ამ ეს იმას ნიშნავს, რომ შენი ჟელატინი უნდა იყოს. ოკეი, დავლიოთ თუ ნავჭამოთ, გავარკვიოთ რა. გოსით, მე წინებო უბრალოდ. სუნი, აი, ზარიც, არამატი სამყო. ხო? ხო, რაღაცა, მოკლედ. სადარება ჟელატინები. არ არის? თუ ბოლოშია. სულ გადმოვასხოთ. ვიცი ჟელატინი. ჩადუნებს. არის თეო. დააკვირდე. ჩემში არ არის. ეს რა გაიკეთა სერტა. მეგობრებო, მე მგონი ვადაგასულია. ზევიდან თეთრი რაღაცები. ხო, ნუ მოკლედ. გონგაც ხიმი. რაღაც ხოვაი ეგ არის ზუსტად თეო, აი ცხიმს. სუნი არაფერს გავს. აი არ ვიცი, რამდენად ჩანს, მაგრამ აი პატარა ნაწილაკებია აი ამ ჟელატინის, მაგრამ გასინჯვა ნამდვილად მეც არ მინდა, მაგრამ ხალხი გველოდება თეო, შანსი არა. ვადაგასული არ არის. მართლა შეუბოცმა. მართლა შეუბოცმა. თეო. აბა. წავიდა. არა, გაზიანი არა. საერთოდ არ გაზი. გულმა ინტერესებს რა არის. Jelly drink ესე აწერე. გემო არაფერს არ აქვს. არა ტკბილია. ტკბილი წყალია, შავი ტკბილი წყალი ამოუცნობი ნივთიერებებით. ვცდილობ დავიჭირო. ცუდი არ არის. და არც ქიმიების გემო არ აქვს, რომ ტკბილი რაღაც არის. აი დავიჭირეთ ჟელიბონები. ცალკე გასინჯე. ჟელატინები. აი მეგობრებო, აი ესეთი პატარა ნაწილაკები ყრია. ნუ მსგავსი წვენები ალბათ იცით, თბილისში ძალიან ბევრი იყიდება, ანუ ხილის, ასე ვთქვათ, ნაპუწები და მოკლედ ნაწილაკები ხო ხდებით. ეგეთია ესეც. ეს არის. ნაცახატია ის არ არის? კარგი, ქულებზე გადავიდეთ მაშინ, რადგან ვერ დავასრულეთ რა არის. არ ვიცი მეგობრებო. ოთხი. 2. შენო. არანაირად არ მომეწონა. უარეს ველოდი, ამიტომ. 2, ნუ თან არ გავწიროთ, იმიტომ ტკბილია და 2 იმიტომ დავწერე. მოკლედ. ეს იყო ჩვენი აზიური სნეკები. მე მთლიანობაში ძალიან მაყოფილი ვარ. ხო, რაღაც უფრო ანუ წინა ნაწილს თუ შევადარებთ, თეო, იქ უფრო ბევრი არ მოგვიწონა, ხო, თუ სწორედ მახსოვს, იმიტომ რომ დღეს საკმაოდ კარგი პროდუქტები ავარჩიეთ. კარგად ვარ.
კარგი პროდუქტები ავარჩიეთ და იქმაყოფილი ვარ. მეც. ეს არის. მოკლედ მეგობრებო. უღრმესი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, უღრმესი მადლობა თქვენი აქტივობისთვის, თქვენი გვერდში დგომისთვის, შეფასებისთვის და ამ ხელა სიტყვისთვის და სიყვარულისთვის. ეს ჩვენ ძალიან გვახარებს და ძალიან დიდ სტიმულს გვაძლევს. იმისთვის, რომ მომავალში უფრო და უფრო მეტი კარგი და საინტერესო ვიდეო შემოგთავაზოთ მე და თეო. მოკლედ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ნახვამდის. აღარ.